დავა ასამ ლარზე აფხაზეთის ომის ვეტერანი და მეორე ჯგუფის ინვალიდი დამატებით სოციალურ შეღავათს ვერ იღებს. როდამ კორძაიამ სოციალური მომსახურების სააგენტოს კუთვნილი თანხის მიღების თხოვნით რამდენჯერმე მიმართა, თუმცა ყველა შემთხვევის დროს ის უარით გაისტუმრეს. ომის ვეტერანი ამბობს, რომ სააგენტო მას ყოველთვიურად დანიშნული შემწეობით დაკმაყოფილება ურჩია. როდამ კორძაია უკვე წლებია 124 ლარიანი დახმარებით ტოვლთა საერთო დასახლებაში ცხოვრობს. როდესა სპეციალისტმა გადაიანგარიშა, ჩემმა პენსიამ შეადგინა 184 ლარი და 40 თეთრი, რომელიც მე დღემდე არ მიმიღია. და მე აზრზე არა ვარ, რატომ არ ვღებულობ ამ პენსიას. არ არის შენი საქმე, თქვენი საქმე არ არის. თქვენ რასაც ჩაგირიცხავენ, იმას მიიღებთ. აი სიტყვას სიტყვით რუსუდან ძებისაშვილმა მე ასე გამიმარდა გალბატონობა.